სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა მრევლს თხოვნით მიმართა გააძლიერონ ლოცვა რათა საარჩევნო პერიოდმა მშვიდობით განვლოს. როგორც უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ დღევანდელ საკვირაო ქადაგებისას ბრძანა, საქართველოში ეხლა რთული პერიოდია და ქვეყანა არჩევნებისთვის ემზადება. უწმინდესმა და უნეტარესმა წიგნის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. პატრიარქი ყოველ კვირას წიგნს დაასახელებს, ხოლო ხუთშაბათობით ახალგაზრდულ ცენტრში ამ წიგნის განხილვას ილია მეორე პირადად დაესწრება. უწმინდესის კურთხევით წიგნის განხილვა ტრადიციულ სახეს მიიღებს. ქადაგების დასასრულს პატრიარქმა ტრადიციულად რამდენიმე გვარი დაუცა ჩადო ნელები, სულაძეები, ხვადაგიანები, ჯანიაშვილები და წულაიები. მე ვფიქრობ, რომ საქართველო ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც სულ ბოლოს დგას წიგნის კითხვაში. ჩვენ არ ვიწუხებთ თავს წიგნის კითხვით. Ჩვენ ვართ მიჯაჭული ამ ინტერნეტზე და ტელევიზიაზე და ამ ტექნიკაზე, რადიოტექნიკაზე. Და მე მინდა ასევე ვთხოვოთ, რომ ეხლა ესეთი რთული პერიოდია. საქართველო ემზადება არჩევნებისთვის. Да гаძლიერეთ ხელი ლოცვა, რომ მშვიდობით განვლოს ამ პერიოდმა და ერმა აირჩიოს ის, ვისაც საკმარის წინაშე.